კონკურსი ხელოვანებისთვის აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტრო აჭარაში არსებულ სხვადასხვა ინდივიდუალურ და საშემსრულებლო ჯგუფებისთვის კონკურს აცხადებს. კონკურსი 5 ეტაპად ჩატარდება და სექტემბრამდე გაგრძელდება. კონკურსის საერთო ბიუჯეტი 81000 ლარია. მსურველებმა პროექტები განათლების სამინისტროში 20 თებერვლამდე უნდა წარადგინონ. სამინისტრო კიდევ ერთ კონკურს თავისუფალი პროექტების მხარდასაჭერად აცხადებს, რომლის მიხედვითაც ახალგაზრდული და კრეატიული იდეები დაფინანსდება, უპირატესობა მიენიჭება პროექტებს, რომლებსაც თანადაფინანსება ექნება. თავისუფალი პროექტების კონკურსი 4 ეტაპად ჩატარდება და მისი ბიუჯეტი 80000 ლარია. Შეუძლიათ შემოიტანონ უკვე განაცხადი გუშინ და გამოქვეყნდა სამინისტროს ვებგვერდზე და წელიწადში 4-ჯერ ჩატარდება, ყოველ ორთვეში ერთხელ იქნება კომისიის შეკრება, კომისია სპეციალურად შეიქმნა ამისთვის და კომისია შეარჩევს საუკეთესო პროექტებს. აჭარის განათლების კულტურისა და სპორტის სამინისტრომ 2 თებერვლიდან გამოაცხადა თავისუფალი პროექტებისა და ახალი ინიციატივების მხარდაჭერის კონკურსი. ეს კონკურსი უკვე რამდენი წელია იმართება და კონკურსის დედლაინი ამჯერად 20 თებერვალს იწურება, გასული წლებისაგან განსხვავებით, როდესაც ყოველი თვის პირველი რიცხვიდან ყოველთვის ბოლო რიცხვამდე შესაძლებელი იყო საბუთების მიღება, მიმდინარე წელს 4 ეტაპად დაიყო საბუთების მიღების პერიოდი.